Kidev ertkhel mogesalmebit, uqurebt kurierse 6-atsi akhalambebs iziburnadze gagatsnobt. Ახალი გადაწყვეტილებები დაგროვებითი პენსიის შესახებ. Ყველა ბენეფიციარი 6 სექტემბრის ნაცვლად დაბალ რისკიან პორტფელში 2028 წლის იანვრამდე ავტომატურად დარჩება. Შესაბამისი კანონპროექტი მეორე მოსმენით ჯანდაცვის კომიტეტმა 4 სექტემბერს უნდა განიხილოს. Კანონპროექტის თანახმად, რომელიც პირველი მოსმენით უკვე მიღებულია, მომავალი 4 წელი დაგროვებითი პენსიის არსებული მოდელი უცვლელი რჩება, თუმცა იმ ადამიანებს, რომელთაც საკუთარი დანაზოგით მეტი სარგებლის მიღება სურთ, საშუალება ექნებათ სააგენტოში მიმართვის საფუძველზე თანხა მაღალ რისკიან პორტფელში განათავსოს. Levan Panțhava მუშაობს თემაზე, რომელიც უერთდება კურიერის ეთერს. Levan, რა განმარტებები კეთდება საკითხზე? Dacă პენსიის დღეს არსებული მოდელი დარჩება უცვლელი იმ დრომდე, ვიდრე ყველა დასაქმებულს არ ექნება ბოლომდე ინფორმაცია თუ რას გულისხმობს სამი შეთავაზებული პორტფელი. Დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა გააკეთეს ჩვენთან განცხადებები. Ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ რამდენიმე წუთის წინ კურიერთან თქვა, რომ 4 სექტემბერს არის ჩანიშნული კომიტეტის სხდომა, სადაც მეორე მოსმენით მიიღებენ პროექტს და მისივე განცხადებით ამ საკითხთან დაკავშირებით გაიმართება მსჯელობები და ამის შემდეგ უკვე საკითხი გადაინაცვლებს სესიაზე. Როგორც ზაზა ლომინაძემ კურიერთან განმარტა, ეს საკითხი სესიაზე გავა სექტემბრის თვეში და აქედან გამომდინარე ის საბოლოო სახე სწორედ სექტემბერში მიიღებს. Სექტემბრის თვეში Parlamenti მიიღებს ამ კანონს 2028 წლის 1 იანვრამდე ყველა ადამიანი ვისაც აქვს დაგროვებითი პენსია და არის მოსარგებლე აი ამ საპენსიო პაკეტის ყველა რჩება იმ პაკეტში როგორიც იყო გრძელდება მოსარგებლეობა აი ამ დაგროვებითი პენსიის ისე როგორაც იყო აქამდე და არაფერი არ იცვლება პირველი მოსმენა როგორც გახსოვთ საგაზაფხულო სესიაზე მიღებულია 4 სექტემბერს უკვე დაგეგმილია მეორე მოსმენა ჩვენს კომიტეტში Opoziției ნაწილი აკრიტიკებს უმრავლესობას, ისინი აცხადებენ, რომ მართველ გუნდს სავიენ მოსმენით აქამდე შეეძლოთ მიეღოთ ეს კანონპროექტი, ისინი აცხადებენ, რომ მათი მხარდაჭერა არ ექნება ამ პროექტს, როდესაც ის გავა სესიაზე, ნაწილი კი ამბობს, რომ ჯერ გუნდში კონსულტაციებს გაივლიან და ამის შემდეგ გახდება მათი პოზიცია საჯარო. ეს კანონი 2022 წლის შემოდგომას იყო შემოტანილი. Პირველი მოსმენით საგაზაფხულო სესიაზე მივიღეთ და არაფერი არ უშლიდა პარლამენტს რომ იქვე მიგვიღო მეორე და მესამე მოსმენით და მაშინ ეს გაუგებრობა რაც ახლა აგვისტოში დაიწყო არ მოხდებოდა. Ცხადია ამ კანონპროექტს ჩვენ არ ვუჭერთ ხარს მეტიც ჩვენ როცა მოვალთქეს უფლებაში საპასუხოს გავაოფრებთ საერთოდ. Ანუ კენდეს ფასთან აცლებას არ მიდგა? Არა. Ჩვენ ამასთან დაკავშირებით გვექრება მსჯელობა და საზოგადოებაში შეთხოვებით ჩვენს აცრას შეხება არსებულ მოდელს შევხედავთ რომ ეს მოდელი არ არის ეფექტური, არის სავსე ბუნდოვანებით, კამპანია საზოგადოების ინფორმირების არის ფაქტობრივად ნულოვანი. Umbravlesobis წევრები აცხადებენ, რომ დღეს არსებული მოდელი 2008 წლის 1 იანვრამდე იქნება ძალაში, მათივე განცხადებით, თუ მოქალაქეს და დასაქმებულს ექნება სურვილი, მხოლოდ ამ შემთხვევაში მოხდება მათი საპასიო ანაბრების გადატანა მაღალ რისკიან პორტფელში. Მიღებული იქნა უკვე ჯერ კიდევ წინა საგაზაფხულო სესიაზე გადაწყვეტილება, რომ ეს ვადა გადავადდეს 2028 წლამდე. Ამიტომ ყველა საპენსიო დანაზოგი დარჩება, როგორც ეხლა დაბალ რისკიანში, მხოლოდ და მხოლოდ პერსონალური გადაწყვეტილების საფუძველზე თვითონ, ასე ვთქვათ, შენატანის მფლობელს ექნება უფლება თავისი გადაწყვეტილების შესაბამისად შეცვალოს დაბალ რისკიანიდან საშუალ რისკიანში ან მაღალ რისკიანში. Ასე რომ ამ ხრივ რაიმე საფრთხე ან რაიმე ისეთი ცვლილება, რაც შეიძლება ასე ვთქვათ ამ საპენსიო ფონდის ბენეფიციარებს დაემუქროს, არ არსებობს. ყველა ის, ვინც ვიყავით დაბალ რისკიან პორტფელში, ავტომატურად ამ კანონში ცვლილებების შესაბამისად სექტემბერში 2028 წლის იანვრამდე ყველანი იქნებიან დაბალ რისკიან პორტფელში. Არსებობს, რა თქმა უნდა, ის შესაბამისობა, რომელიც თუ დაწერს ბენეფიციარი მაღალ რისკიან ან საშუალო რისკიან პორტფელში გადასვლასთან დაკავშირებით, ეს უკვე ცალკე პროცედურა იქნება. Როგორც კომიტეტზე ისე პლენარულ ხდომაზე იქნება განხილული ეს ცვლილება, რომელიც ძალაში შევა, რა თქმა უნდა, სექტემბერში. Დაგროვებითი პენსია 2+2+2 სისტემით მოქმედებს დღეს და საპენსიო ფონდში. დასაქმებული რიცხავს 2%, დამსაქმებელი 2% და სახელმწიფო 2%. Მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში ლევან ფანცხავას საუბრობდა.
Șovistikis Rostahopuli NATO Elize da misi samișuli saburtau sa saplauze da grzale samuka okupana șvedim dinare optaikam de kashvetis tazarši, gardat svulta ojahis evropstah obleps mukala kebam politikosebma da helis uplebis armomat genlebma miusam zimres. Camicit salian, dunșcheni e zo, dunșcheni za tamașoi. Ne hula susam zimle, ter sa capsa susam zimle, ne zoblevi batna. Tkiva kuli, me ti skvarși mi zli. Se șim tkova, roca, se pas arț zala, arț pasi, arț. Ala, nu arvic. Țar mu utgeni li tragedia, celi eristus. Me ti vera fi skvarși mi zli, verz, sam zimar sui tkui verz. Șeva Sverafes, Veruce, Vindoro, Sarmut Gene, acele vendene, zime tragedia, da, obedureda. Țiana de Ristus, cartele. Stichidan, uite, mi-au trăit greșeau și sam zebru sam șeau sam șeau vă uțot režim și cărțeau de bandro, ismunat se mă biti zebneba uria Damian. În Japonia, uite, stă tertmetit, hedari sa idenac, uite, stă tre identificire bulie, zebni sari, ali sam uți kilometram de aga parto e buli, mașole bim din are bisca, va potep și mușau bine, se ve, mulțum de bastichi, se epicentri, da ugoșe, mulțum e buli are alebi, im din are obs infrastructuri sa actgenac. Șeau și stichi și de gat gardă și lili, uite, tertmetit, mă calaki, ali snaboni. Odată ce am ocalat chiar și identificat boli, da, ori adamianii s-au zăzit cu samușoabi. La vârful regiunii din Europa, ori se ne bate chartul de aris. Poate la șase sălami se ucrebă regiunul de gând, care bise de repustu cu visa ministru și din acasă cu tăsă ministru. Tădătuiș, zălebi, cei care Sam zăbru samușoabi, am droiștuiș, mîm din Europa. Sogurt, ușoală stică, stichiș, locația zei aseve. Dinare, zimogre se ne bat, chartul de aris. Sam sa șelu, sam sa horis, mie mobilizez cu licura, vi sa șelu de vida. Mie dinare, sogur, dinare, stala potem și, august municipalitate, este teritoria zi, ase, ambrul august municipalitate, este teritoria zi, da, gazdeli aris, aria. Rusetii s-au ocupat și o zale bismeru ca nu-i taca va bulica haber natadze, da mamu ca cehecoadze, gata visuplutne. Sakartol smukala kebis s-au ocupat și o zale bisuca nu-i patim robidan da ucone bulim gata visuplutne bisagetx. Kvarnis centra uri heli supleba mudmiva da reneb da incidente bis prevenției sa da mace reagire bis mecanismis da genevi sa ertașori so discuse bis forma depși. Informere bule bi unen sa ertașori so partni urebi ca acti urat gamu irene budeț heli hazis mecanismi. S-au ocupat și o zale bisarmu madgenleb mamu ca cehecoadze da ca haber natadze urieta. Am citit că mi-ar fi dat mai mult să fac un Pirul rând, madloba gwinda, gada uha, tot huelas, tazkebuli, saheli suplubo structure, bidan, gansa kutrebuit, minda, irakle antazis, uhromesi madloba gada uha, domitor, tuit, egiho sa contacto pe riheli suplubidan, ojahši dați modioda, eurokavširi sheli hazi smeșo, bid, informația zguatsudi da, da, ai madloba, ro, esasem și dobiena, da, srulda. Azișnul lipire, bis, sukalino patim rubidan, gata suplubis miznit. Randenime tuis განმავლობაში მიმდინარეობდა ინტენსიური და კომპლექსური მუშაობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ. აქტიურად გამოიყენებოდა ერგნეთის ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის შეხვედრები, ასევე ჟენევის საერთაშორისო დისკუსიები. Მამუკა ჩხიკვაძის და კახაბერ ნათაძის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, ასევე მათი ადგილსამყოფელის შესახებ ინფორმაციის მუდმივ რეჟიმში მიღების მიზნით აქტიურად ვიყენებდით ცხელხას. Da, საბოლოო ჯამში ამ მექანიზმების ჩვენს ხელახსრებული ყველა ინსტრუმენტის გამოყენების შედეგად შესაძლებელი გახდა აღნიშნული პირების უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლება.
Când vine să văd Ucraina și cu care aghmusavleti sprânce ocupanta Irișev Sigeriev stă samhret aghmusavleti tacticuri în situația cu samdroiștii scolazet scheult erti o adisel Bahmut este nimertule barceba sadăț ruseti zirita de zalebis concentrire basahten stumțați în situația vera herhebs. Omis huta sormut sta mitzhret dres samhret is pronze ocupante bithavda cit poziția ziarian gada sulebi, tumca Bahmut igamuna glisi araris, ruseti samiz negahta kupiansk și tavda smas uria damianisit soț flems horgua. Valașe Tahmeba, Romelis, partneri, Biscan, Chamo, Uitanet, UQE, implementare bulia diplomatului Tualsazrisi, Chemot Gomadzali, Nenako Pierik, Neba, UQE, Vamza, Dept, Chuen, Sarta, Sorso, Honis, Tebeps. Ahal Nabijev, Sudgant, partneri, Uptan, Urtier, Topaši, Vesa, UQE, Joe Biden, Squawks, Ahali, Umnișno, Lovanesi, Chetahmeba, Rom, America, Shewert, Teba, FTX, Meditibis, Avia, Gamanat, Grublebze, Chueni, Pilot, Biseda, Inginer, Biscat, Urtnas. Turka, Disagare, Osakmeta, Minister, Sansa, Ubrisas, Gigan, Mihile, Twitareba, Shavzguaze, Rusatis. Ma destabilizirebeli șetăbi regiunși. Es globalul usaptăbaze Dart Mai, sa furăba rezisebi șecnăsm soplios hoada scoțărtilși. Turcheta nertece nabici nabice guzile a hotginut usaptăbă de Dart Mune Bolivar Mitsat Suizant. Ruseti este de calaxe u piloto sapreni aparatit murigi tavdas magan horcel de informația smoscovis merida ruseti stavdas visa ministru afcelebel. Matigan schade bitu piloto sapreni aparati istras raionși hair satina am degus sistemam ceamu agdușe de gatki aravinda șavebula. Rusul imediat snobit droibit taiketa moscovis aeroporta bisadac ut semeti reisi gadai do rvaki gaukunda. Wagneris დამფუძნებლის საქმეს უკრაინის თავდაცვის მინისტრი გამოეხმაურა ოლექსი რეზნიკოვის განცხადებით პრიგოჟინის სიკვდილი ადასტურებს რომ პუტინის ნდობა არ ღირს. Რეზნიკოვის თქმით მე ვაგნერის დაჯგუფების ლიდერის სიკვდილი ომის მსვლელობაზე არ იმოქმედებს რადგან ვაგნერის დაჯგუფება ფაქტორ პრივად აღარც არსებობს და პრიგოჟინის სიკვდილმა პუტინი დაასუსტა. Prigojenii secudelii adăsturebs rom Putini sunt doba arghirs, man msoplio sačvena rom tu vin mestan șetahmebas axtavs arghovs kideț mas. Eski nișnavs rom misim doba agarșe izleba. Es ubralut gangsterul ikceva. Kremli ikceva rogurc gangsteri, rogurc kriminali. Ace heba Wagner Jergidev ertizlistin Wagneris dakira buli mevzolebi seriozul zalas armu adgenten. Magram ahla isini ganat gure bulebi arian. Mi ucine rom Wagneris dadgupebis lideri secudelii omis msulelubaze arimokmedeps. Vinaidan Wagner. Wagneris დაჯგუფება ფაქტობრივად აღარც არსებობს. Პრიგოჟინის სიკვდილმა რეალურად პუტინი დაასუსტა. Რუსეთის პრეზიდენტი თურქ კოლეგას მოლაპარაკებებისთვის უახლოეს მომავალში შეხვდება ინფორმაციას კრემლი ავრცელებს. Ამასთან, როგორც ანკარაში აღნიშნავენ, თურქული მხარე ეცდება რუსეთი მარცვლეული შეთანხმებაში დააბრუნოს. Კრემლის სპიკერის დიმიტრი პესკოვის თქმით არსებობს შეთანხმება იმის შესახებ, რომ შეხვედრა მალე გაიმართება. Europis Huti Kwakanaki, Ukrainuli Marcelul, importul dat se bulișe zgudoebis, lispolov de gahang, slibebasit, hov, saubaria, polonice, bulgarice, ungrece, ruminice, da slovakice. Și sa vam si ganz, hadeba poloneti, soplisme urneubis, ministru Magageta. Europis Huti Kwakanas, Evroca firma Maiši, nebedar tu ai cărțalat Ukrainuli Horbli, simidi sadam zesum ziriste sliși, da gahid, va bia maltrovat daușa, scapsi turtebis, tranzitis, hoakwakneb și exportistis. Regulația dzalași, hutmet septembrie. Საბერძნეთში ისევ დღის ხანძრებს ებრძვიან ცეცხლის ლოკალიზება ჯერჯერობით ვერ ხერხდება. Სალიკვიდაციო პროცესში ათასობით მეხანძრესთან ერთად ავიაციაც არის ჩართული. Დამწვარია რამდენიმე საცხოვრებელი შენობა. ხანძრის განზრა გაჩენის ბრალდებით კი დაკავებულია 79 ადამიანი. Დაუბრუნდეთ საქართველოში ფარმაცევტული პროდუქტის ფასი საშუალოდ 40%-ით შემცირდება პროგნოზ ჩანდაცვის სამინისტრო აკეთებს. Წამლების ჩამონათვალი, რომელზეც რეფერენტული ფასი მოქმედებს, გაიზარდა. Ფასის ზედა ზღვარი ჯამში 2300-ზე მეტ მედიკამენტზე განისაზღვრა. Არსებულ ჩამონათვალს ტკივილგამაყუჩებელი დაანთების საწინააღმდეგო წამლები დაემატა. Რეფორმის მიზანი მოქალაქეებისთვის მედიკამენტებზე მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. Referentul ფასების შემოღების მთავარი მიზანი იყო მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა და სამართლიანი ფასების დაწესება. Საერთო ჯამში დაახლოებით 2300-მდე მედიკამენტია რეფერენტული ფასი მოქმედი დღეის დგომარეობით. Ჩვენი გეგმის მიხედვით დაახლოებით წლის ბოლომდე 7000-მდე გაიზრდება ეს მაჩვენებელი, რაც იმის საშუალებას მოგცემს, რომ
მთლიანად ბაზარზე ყველაზე აქტიურად მოქმედი და აქტიურად მოხმარებადი მედიკამენტები დაფარული იქნება რეფერენტული პოლიტიკით და ჩვენ მოსახლეობას მაქსიმალურად ხელმისაწვდომ ფაში შეეძლება შეიძინოს მედიკამენტები. Proiectul Soplat Sahlim, telecohnis maștabit, activat Mimdinareov, Mimdinarețel, Sagentom Sahli, Idzulebit, Kadad, Gilebul, Ata Sama Samde, Ojah Sheuskeda. Proiectul Sparglepši, Ojahabi, Ansahlebi Sadgil Sada Sah, Sakartos, Nebisme, Region Shit, Havad Viarčeven. Sahlebi Stidnac, Ilstan Mitis, Nakwetebi, Ahosrat, Smatsa, Soplu Samve, Neusakmeno, Bisamot, Kabisada, Dama, Tebitišemo, Savlis, Karos, Kačeni, Šestac, Leblo, Basac, Levs. Მნიშვნელოვანი პროექტია იმ კუთხით, რომ თვითონ დევნილი არჩევს სახლს, თვითონ არჩევს ტერიტორიას, არჩევს სოფელს, სადაც მისთვის უფრო მისაღებია ცხოვრება და მისთვის უფრო ადვილი იქნება ინტეგრაცია და შემდეგ უკვე სააგენტო ყველანაირად ხელს უწყობს, რომ ეს სახლი ქონდეს შესყიდული სააგენტოს დახმარებით და მოხდეს მისი განსახლება. პროგრამა მნიშვნელოვანია იმით, რომ საცხოვრებელ სახლებს მოყვებათ ხშირ შემთხვევაში მიწის ნაკვეთები, რომელიც მოსახლეს ხელს უწყობს განვითარებაში და დამატების შემოსავლის მოძიებაში. Რომელიც სამინისტროს ხელშეწყობით და დაფინანსებით შევიძინეთ აქ სოფელში სახლი თავის ნაკვეთით. Უყვამს ყველაფერი ეკოლოგიურად სუფთა ნატურალური სახლისთვის, კიდევ სანათესაოსთვის, რომ მომეტებულს ყოველთვის ვაწვდით და ვეხმარებით. Ძალიან დიდი მადლობლები ვართ, რა ვიცი, ალბათ ყველას ურჩევდი, რომ გამოვიდნენ სოფელში და მიხედონ ამ ქართულ მიწას და უფრო ძლიერი საქართველოს შექმნათ. Საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ავტოპარკი განახლდა. რენაულტისა და შკოდას მარკის 130-მდე ახალი ავტომობილი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რეგიონში გადანაწილდება. ავტოტრანსპორტ შორის მაღალი გამავლობის ავტომობილებიც არის, რომლებიც მაღალმთიანი რეგიონებისთვის არის განკუთვნილი. Ახალი სატრანსპორტო საშუალებები დაათვალიერა და ტექნიკურ მახასიათებლებს გაეცნო საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი. Infrastructurii განახლების მიზანი საპოლიციო საქმიანობის ეფექტიანობის ამაღლება და პოლიციელებისთვის უკეთესი კომფორტული სამუშაო პირობების შექმნა. Საპატრულო პოლიციის ავტოპარკი განახლდა 130 ავტომობილით. Აღნიშნული ავტომობილები გადანაწილდება საქართველოს მასშტაბით. Მაღალმთიან რეგიონებში უკვე შევიყვანეთ მაღალი გამავლობის ავტომობილები. Პროცესი არის მიმდინარე და საომავლოდაც იგეგმება ახალი ავტომობილებით ჩანასლება მთელი საქართველოს მასშტაბით. Აქტიურად მიმდინარეობს თავდაცვის ძალების ავიაციის პარკის განახლებაც, არსებულს განახლებული კიდევ ერთი Su-25 შეემატა. Თავდაცვის მინისტრი მარნეულში საავიაციო საშუალებების განვითარების მიმდინარეობას გაეცნო. ჯუანშერ ბურჭულაძე სასწავლო პროცესსაც დააკვირდა და განახლებული საფრენი აპარატის სატესტო ფრენას წყვილში შეუერთდა. მიმდინარეობდა სასწავლო სავაჭრო ფრენები. Დაგვესრო თავდაცვის მინისტრი, უშუალოდ მიიღო მონაწილეობა სავაჭრო ფრენებში. Სწავლებაში მონაწილე საავიაციო პარკის თვითმფრინავები გარემონტებული, აღდგენითი და სარეგლამენტო სამუშაოები ჩატარებულია თვილავიაშენის ბაზაზე. Და ახლაც მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. მიმდინარეობს საფრენი აპარატების კაპიტალური რემონტი. Su-25-ის ტიპის საფრენი აპარატები გარემონტებული და წყობში შეყვანილი იქნა 7 ერთეული. ჩატარდა საგამოცდო ფრენა შენიშვნების გარეშე. 12 ივნისიდან დღემდე ტრიდე განათებით აღჭურვილ მარტვილის კანიონსა და უკაცეს ჩანჩქერს ხამის საათებში 30,000-მდე ვიზიტორი ეწვია. აღნიშნული სისტემები საქართველოში პირველად სწორედ აღნიშნულ ადგილებზე დამონტაჟდა, რამაც ვიზიტორებს საშუალება მისცათ ხამის საათებშიც დაცულ ტერიტორიებზე იმოგზაურონ. Formati ministrul celor supraviziuri a fost asalat, dar martorul este canion să dau cartea centrală. În momentul în care am stat aici, este canion mai lung de la asalat, pentru că am văzut că am stat aici și este bămuit. Vizitorul este formati stabilitatea bicișcăpnii, ce este celebră bămuit. Este rătmoam de aici să caut că vizitorul te cază de vreo de nevăsit, gen polot să am stat aici, dar cu bătos dați atas vizitor de metieți am arătând atât teritoriul. Să vă lăsăm și că ele bai de pasăm martorul este canion și se vor acorda Batumis dramatul teatrului ღამის სერენადების საიუბილეო მე-15 საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. Კონცერტში, რომელმაც სრული ანშლაგი ჩაიარა, მსოფლიოში ცნობილი მუსიკოსები მონაწილეობდნენ. ღამის სერენადები ყველაზე ხანგრძლივი ისტორიის მქონე საერთაშორისო ფესტივალია საქართველოში, რომელიც არსებობის 41 წელს ითვლის.
Festivalul Shekhmis Idea Liana Isakadze sekutnis cels festivali Batumshi, Borjomsa da Tbilisi imarteba da ertitvis ganmavobashi gagrzeldeba. Iruala Dvar Sakartveloshi da betnieri var rom festival ghamis serenadebis parglebshi or koncertshi viget monatsileobas. Mokharuli var rom telekveris ganmavobashi shesanishnav kartvel musikosebtan momitsia tanamshromloba. Urtulesi და მრავალფეროვანი კონცერტი იყო იქიდან გამომდინარე, რომ არაჩვეულებრივი სოლისტები ყავდა, სახელგანთქმული მევიოლინე ჰეიონ პარკი და თამარ ლიჩელი, რომელიც არაჩვეულებრივი პიანისტია. Ხოლო ჩვენ საქართველოს ვირტუოზების ბაზაზე არსებულმა მუსიკოსებმა, მე მგონი ძალიან ვასიამოვნეთ პუბლიკას. Შესანიშნავად გამოვიდნენ ჩვენი, მე მიიღო პუბლიკამ ჩვენი შესანიშნავი სოლისტები. Პროგრამა ჰქონდა ძალზე მდიდარი, ვოკალური solisturi, instrumentaluri. Ați accelept festival Tbilisul Națilși, Metro-ul a fost construit de către Sahelul,